მე ვარ ლევან ჩერქეზია, ვარ 19 წლის, ლანჩხუთიდან. ნერვიულობ? ნერვიულობ უფრო პასუხზე. აი, კი ან არაზე უფრო ნერვიულობ. გაქვს გამოცდილება? აუ, გამოცდილება ძალიან მაგარი მაქვს. ხან სპანჯბობი ვარ, ხან მიკი მაუსი ვარ, ხან რაღაცა კლოუნი ვარ, რაღაცა წითელი თმები. და აი, იმის გამოცდილება მაქვს. ანუ ანიმატორი ვარ გასართობ ცენტრში. I wanna do something special with you. I've been having a boring life lately. So now I wanna be a boy with ADD. თბილისში რომ ჩამოვედი, ძალიან ბევრ ადგილას ვსინჯე ჩემი შესაძლებლობები. მუშაობდი მაღაზიაში კონსულტანტად, კიდევ ერთ კომპანიაში უმნიშვნელო თანამდებობაზე და დღეს მუშაობ ბავშვთა გასართობ ცენტრში. Touching you, touching me, I'm touching you, touching me, I'm touching you, touching me. X ფაქტორში მოვედი იმიტომ, რომ ძალიან მიყვარს სცენა. მიუხედავად იმისა, რომ გასართობ ცენტრში მაქვს პატარა სცენა ჩემი, ძალიან მინდა რომ დიდ სცენაზეც გამოვიდე, თან მით უმეტეს სად ფილარმონიის დიდი აუდიტორია და სად გასართობი. ყველაფერი მაგარი იქნება. მადლობა შეეკერეთ. გამარჯობა. გამარჯობათ. რიხიანი ბიჭი. გაგვეცანი თუ შეიძლება სახელი გვარი რამდენი ლევან წლის ხარ? ჩერქეზია, 18 წლის. საიდან ხარ? ლანჩხუთიდან. ვისთან ერთად ხარ? მეგობრებთან და ბიცოლასთან ერთად. ბიცოლა. ბიცოლასთან ერთად პირველად მოვიდა ვიღაც. აქ ვარ, აქ. ვიცოლა რა მაგარია. სწავლობ თუ მუშაობ თუ რა შვები? ვსწავლობ ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე და პარალელურად ანიმატორი ვარ გასართობ ცენტრში. ლანჩხუთში? არა, ამჟამად თბილისში, ისე ლანჩხუთშიც ვიყავი. რას წარმოგვიდგენ დღეს? თინა ტერნერის Proud Mary. Oh my god. Oh my god. ნახე? რა იყო მერე, რა იყო? კარგი, დავიწყოთ. დაცხე. Hi Juri. ჟურიდან. Big wheel, keep turning. Oh, the proud Mary keep on burning. And we Hello, Van. Hello, Ruska. rolling, yeah, rolling down the river. სასაცილო ბიჭია. Good job in the city, working for the man. The big wheel keep on turning. გამომყევი, გამომყევი. Turning, მიდი, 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 მიდი. მიდი, მიდი, შეწყვიტი, მიდი. rolling down the river. Do that, do, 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 rap, do, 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 rap, do, do, do. აბა რა ეგრე. Come down to the road. Got you gonna stop my people who live. მიდის I don't worry. ჯოკა! On the river, I ჯოკა და ჯოკა! We'll keep on turning. Proud Mary keep on burning. Rolling, rolling, rolling down the river. მადლობა. ხო, კაი ანტურაჟი იყო. დიდი მადლობა ჟიურის წევრებო, დაიკავეთ ჩვენი ადგილები თუ შეიძლება. Let's Come go on baby. baby. Light my მე მგონი fire. არ იყო ცუდი, ხო? ნამდვილად. სტეფანე და სოფო ნიშარაძე. სულ ეს იყო შენი გამოცხადების ნიჭი? ეგ არის შენი წამყვანობა? ჟურნალისტი ვარ მე, სტეფანე. შენ გპ-ი გაქვს დამთავრებული და ვიცი რაც ხარ. აღარ ინგობენ ერთმანეთს. ლევან, ძალიან კარგი ბიჭი ხარ. რაღაც დადებითი ხარ, საყვარელი ხარ და წარმომიდგენია როგორ ერთობიან ბავშვები, ანიმატორი თუ ხარ, იმიტომ რომ წარმოუდგენლად პოზიტიური. პოზიტიური ხარ და შეგიძლია მართლა გაახალისო და ბოლომდე კარგ ხასიათზე დააყენო ადამიანი. გავერთე, ძალიან სასიამოვნო იყო. ნამდვილად არის შენში პოზიტიური მუხტი. პოზიტიური მუხტი ნამდვილად არის, მაგრამ აქვე უნდა ვთქვა, ეხლა გადავიდე უკვე შედარებით საქმეზე. აოპა! ჩემთვის ეს იყო ერთჯერადი სასიამოვნო სახალისო გართობა, მაგრამ რა? ვერა რა. კონკურსში გასამარჯვებლად ეს საკმარისი არ არის. ნამდვილად გაქვს პოზიტივი, მაგრამ შოუში გეტყვით არას. ეხლა რო გითხრათ რომ რაღაც განსაკუთრებული მონაცემი გაქვთ, სასიმღერო არა. ერთი კაი ჯიგარი ბიჭი ხარო რა, ანუ ამას ეუბნებიან. კარგი, ლევან, ძალიან დიდი მადლობა ამ პოზიტივისთვის, ესეთი დადებითი ენერგიისთვის, მაგრამ სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ. მე გეუბნებით არას. მეც გეუბნები არას. მე და ლელა კის თქმას ვაპირებდით, მაგრამ რაღა აზრი აქვს. აი მე გიორგი გაბუნია. მიტყუება, ეს არის ცნობილი მარტო არაც. ჩვენ ვეღარ გიშველით, ამიტომ დიდი მადლობა ლევან და კარგად იყავ. ამითაც დაწყებულ არ ფერეწყებ. აი ეხლა უნდა გწვენოთ ეს სტეფანე შენი თავის. ძალიან უნდა მუსად მოიქეცით, გახვედით, გაერთეთ, იცეკვეთ და მერე კარგად იყავით, დაემშვიდობეთ.